სისხლის სამართლის რეფორმის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრა მიმდინარეობს სასტუმრო რედისონში. განიხილება 3 კანონპროექტი, რომლებშიც ცვლილებების შეტანა იგეგმება. კერძოდ, ცვლილება ეხება სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით ბრალდებულის უფლებებს. ბრალდებულს საშუალება მიეცემა თავად მოიპოვოს და წარადგინოს მტკიცებულებები. შემცირდება ჯარიმების ოდენობა. შეხვედრას იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძე უძღვება. განხილვაში აღმასრულებელი საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების, სახალხო დამცველის აპარატის, არასამთავრობო ორგანიზაციების და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები მონაწილეობენ. განსახილველად გამოტანილი გვექნება 3 კანონპროექტი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში. სხვადასხვა საკითხებთან ერთად არის კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს ნაფიც-საჯულთა სასამართლოს განსჯადობის გაფართოებას და აგრეთვე იმ საკითხს, თუ როგორ უნდა დარეგულირდეს ბრალდებულის თანხმობა ანუარი ესე იგი ნაფიც-საჯულთა სასამართლოს უფლების გამოყენებაზე. როდესაც დაცვის მხარეს პრაქტიკულად არ გააჩნდა ამოღების უფლება რაიმე მტკიცებულების, რომ ცოდნოდა, რომ სადმე არსებობს თქვათ ვიდეო თვალის ჩანაწერი, მობილური ტელეფონების ამ საუბრების ნუსხა, სად იმყოფებოდა იმ დროს, რომელი ან დააფიქსირებს. ეს რომ ცოდნოდა და უთხოვარად მისი დაცვის ქვეშ ყოფისთვის ალიბისთვის ეს აუცილებელი ყოფილიყო, მას უბრალოდ არ ჰქონდა ამისი უფლება. დღეს აუცილებელი არის არამარტო კონცეპტუალური დიაგნოსტიკა, რაზეც მე უკვე ნაწილობრივ მოგახსენეთ, იმიტომ ყოველივე ეს პოლიტიკურ მიზნებს ემსახურებოდა და გაუღმართებული ფორმით, ასევე ბიუჯეტის რაღაც თვითონ ინტერესებს ემბლიშ ზოგჯერ ეს ვისჯიბეში მიდიოდა გაცილმა არიცის, საჭიროა ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გამოსწორდეს და ყველაფერი თავის კალაპოტში ჩადგეს.